ახლა კი დრო ტრადიციულად საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესიაზე, ანუ გუშინ, ძირითადად ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 1% გაიზარდა, თუმცა ამ წუთებში უკვე საფონდო ბირჟებზე შედარებით განსხვავებული ვითარება გვაქვს. როგორც თავად ხედავთ, ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ამ წუთებისათვის 0.27% არის შემცირებული. ასევე დაეცა ნასდაკის ტექნოლოგიურ ინდექსში შემავალი კომპანიების საერთო ღირებულებაც და ვარდნის მაჩვენებელი 0.60% შეადგენს, ხოლო ერთადერთი აღმოსვლა ამერიკის შემთხვევაში დოუ ჯონსის ინდუსტრიული ინდექსთან მიმართებით გვაქვს, რომლის ღირებულებაც 0.23% გაიზარდა დღის განმავლობაში. აქვე ტრადიციულად თვალი ევროპასაც უნდა გადავალოთ, სადაც ასევე გვაქვს დაღმასვლის ტენდენცია, რომელიც უკვე ორ კვირაზე მეტია გრძელდება. ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ამ წუთებისათვის 0.18% არის შემცირებული. ასევე თითქმის ანალოგიურად დაეცა ჩინური ფლაგმანური ინდექსი შანხაიც, ხოლო ერთადერთი კარგი შედეგი ამ შემთხვევაში მხოლოდ იაპონიაში ფიქსირდება, სადაც ნიკეის ინდექსის ღირებულება დღის განმავლობაში თითქმის 1% გაიზარდა. დრო გადავინაცვლოთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც აღმასვლის ტენდენცია ისევ გრძელდება და ეს ტენდენცია უკვე თვეზე მეტი ხანია გრძელდება. საერთო ჯამში ერთვეში ნავთობი ბირჟაზე თითქმის 20% არის გაძვირებული. ამჟამად უკვე ბარელი ბრენტის ღირებულება $92 მაჩვენებელს აჭარბებს, რაც თითქმის ერთწლიან მაქსიმუმს წარმოადგენს. მომატებულია ამერიკული ნავთობის ფასის და WTI-ის ღირებულება უკვე $89 უახლოვდება, როგორც თავად ხედავთ, ერთ კვირაში მატება თითქმის 5%-ია, ხოლო ერთ დღეში ნავთობის საშუალო თითქმის 2% გაძვირდა. ასევე მოიმატა რუსული ნავთობის ღირებულებამაც $75 აჭარბებს, შეიძლება ითქვას, რომ $76 კი არის ბარლელი ურალის ღირებულება ბირჟაზე, მატების მაჩვენებელი აგრეთვე თითქმის 5%-ია ერთვიან წელში, ხოლო ანალოგიური ვითარება გვაქვს ფაქტობრივად მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რაც რა თქმა უნდა რუსეთისა და საუდის არაბეთის დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებთან არის დაკავშირებული, რომლებმაც მოგეხსენებათ საერთაშორისო ბირჟას უკვე 4 თვეზე მეტია, რაც ნავთობის მიწოდება შეუმცირეს დღიურად საშუალოდ 2 მილიონი ბარელით. ეს კი სწორედ ამ შედეგებს იწვევს ბირჟაზე, რა თქმა უნდა დეფიციტია, დეფიციტის დროს კი ნავთობის ფასები იზრდება, ეს მარტივი ეკონომიკური კანონზომიერებაა. ნავთობის ფონზე საინტერესოა, რომ მცირე დი დაეცა ბუნებრივი არის ფასი საშუალოდ 2.5% და ამჟამად მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირის მასშტაბით €35 შეადგენს. ასევე შემცირებულია ოქროს ფასიც. $1012 ამჟამად უნცია მეტალის ღირებულება ბირჟაზე, ეს დღის განმავლობაში 0.5% შემცირებული მაჩვენებელია, თუმცა მიუხედავად ამ კორექციისა უნდა აღინიშნოს, რომ ერთწლიან პერიოდში ოქროს ფასი ბირჟაზე 12.5% არის გაზრდილი, ხოლო ვერცხლის თითქმის 19%. ახევართ. აქვე ტრადიციულად თვალი კრიპტო ბირჟასაც უნდა გადავავლოთ, სადაც ამ წუთებში გვაქვს საკმაოდ მკვეთრი აღმასვლა. ინდუსტრიის საერთო კაპიტალიზაცია 3%-ითა გაზრდილი და იგი უკვე თამამად აჭარბებს $1 ტრილიონ მაჩვენებელს. ბიტკოინის ფასი გადაცდა $26,000, იგი ამჟამად $26,300-ია, მატება როგორც თავად ხედავთ 24 საათში თითქმის 5%-ია, რაც ნამდვილად საკმაოდ მკვეთრ ზრდად შეიძლება ჩაითვალოს, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია ამ კრიპტო აქტივისა $512 მილიარდს შეადგენს. 193 მილიარდია ეთერიუმის კაპიტალიზაცია, რომლის ღირებულებამაც თითქმის 3% მოიმატა, ხოლო საერთო ჯამში დღის განმავლობაში მისი ფასი $1600 ფარგლებში მერყეობს. და ბოლოს ტრადიციულად ეროვნული ვალუტის გასვლით კურსაც უნდა გადავალოთ თვალი. დღევანდელ სავაჭრო სესიაზე ლარი ამერიკულ დოლართან მიმართებით მცირედ გაუფასებდა და ამჟამად ოფიციალური გასვლით კურსი 2.72-ია. ევროს გასვლით კურსი 2.91 შეადგენს, ხოლო ბრიტანული ფუნტ სტერლინგის გასვლით კურსი 3.27-ია. ამ ეტაპზე ბირჟებზე სხვა საინტერესო ტენდენციები არ იკვეთება. საქმე საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხები თვალწინ აქვს.